რაც უფრო მაღლა ადიხარ და უახლოვდები ამ თებს, ხვდები რომ მხოლოდ მის გარემოცვაში ხარ. სიძლიერეს გრძნობ, მაგრამ სიმკაცრესაც. მარტოობაც იგრძნობა. ალბათ იმიტომ, რომ ამ თებს და კოშკებს ერთადერთი ოჯახი შემურჩა. 11 წლის ქეთო დაიაურის ოჯახი. ქეთო მუცოს ერთადერთი ბავშვია. ზამთარს აბხულა კოშკების და მთების მცველი. სიცოცხლის სიმბოლო. სწორედ ქეთო აცოცხლებს ამ თებს და კოშკებს. აქაურობა სიმარტოვის საშუალებას არ აძლევს. ძირითად დროს აქ ვატარებ, ეს არის ჩემი საყვარელი ადგილი ბავშვობიდან. მზივარ, ხედით კვები. ძირითად წასვლელი არსად არ არის, თუ არ გავისეირნებან რამე ეგეთ. მიჩვეული ვარ ამ ყველაფერს. ჩემს თამაშობდი ხოლმე პატარაობაში მარტო, პიკნიკს ვაწყობ ხოლმე. მიყვარს ბუნებაში. პიკნიკზე მარტო ვარ ხოლმე. მარტოობას მიეჩვია. მეგობრების და ხალხმრავლობის გარეშე ცხოვრება ამ თებმა ასწავლა. ხოლმე შეიძლება მოეჩვენოთ, რომ მარტო ყოფნა მოსაწყენია და არ არის კარგი. მე ამ ყველაფერს მიჩვეული ვარ და ჩემი მხრიდან პირიქით არის. ხალხმრავლობაში ყოფნა ბავშვობიდან არ მიყვარდა. მარტო ყოფნა ჩემი საკუთარი გარემო და სამყარო შემიქმნა, სადაც საკმაოდ კარგად ვერთობი, ყველაფერს ვაკეთებ ჩემით მარტო და ჯერჯერობით ძალიან მომწონს. მუცოს გარეშე ვერ წარმოუდგენია. ეს ადგილი მისი განუყოფელი ნაწილია. საფხულის დღეები დასრულდა. თაც სტუმრებისგან დაიცალა, მაგრამ მისთვის ახლა იწყება აქტიური პერიოდი. ქეთო 15 სექტემბრისთვის ემზადება. ემზადები, მზადო არ უკვე, სკოლისთვის 15-ში იწყება სკოლა, ძალიან მალე და მიხარია. მაგრამ ერთი პატარა მინუსი აქვს ჩემს გახარებას, რომ დილას უნდა ავდგე. ცოტა მიჭირს დილას ადგომა. ძალიან ადრე არ მიწევს ადგომა, მაგრამ მაინც მიჭირს. რომელზე? შვიდზე ან რუის ნახევარზე ვდგები ხოლმე და 9-ზე გავდივარ სახლიდან სკოლაში რომ მივდივარ და 10-ზე უკვე იქ ვარ ხოლმე. ან ცოტა სვაგვიანებთ. თუ რამე ესეთი პრობლემა შეიქმნა გზაში. გზაში პრობლემები ხშირია. ზვავის და დიდთოვლობის გამო გადაადგილება საშიში და რთულია. მუცოდან შატილამდე 12 კილომეტრია. საგაკვეთილო პროცესს რომ დაესროს, შეიძლება ამ მანძილის გავლა უგზოობის გამო, ფეხითაც მოუწიოს. წლების წინ, როცა სკოლაში პირველად მიდიოდა, კლასელებთან შეხვედრაზე ოცნებობდა. ახალი მეგობრების გაცნობა უნდოდა, თუმცა სკოლაშიც მარტო აღმოჩნდა. ერთადერთი მოსწავლე კლასში. ეს შატილის საჯარო სკოლაა. აქ 15 სექტემბერს დიდი აურზაური არ იქნება, რადგან შატილის სკოლაში ახალ სასწავლო წელს რამდენიმე მოსწავლე იწყებს. ქეთოს მსგავსად სწავლის დაწყებას თითოეული მათგანი მოუთმენლად ელოდება. მე ვარ მანგე ჭინჭარაული, ვარ 16 წლის. მე ვარ ბერდიაში თეკაური, 16 წლის. კონსტანტინე ჭინჭარაული. ვარ 14 წლის, დავდივარ შატილის საჯარო სკოლაში და ვარ 10 კლასში. ქეთო, ბერდია, კონსტანტინე, მანგია. შატილის საჯარო სკოლის მოსწავლეები არიან. სკოლის, რომლის კედლებშიც მხოლოდ 5 მოსწავლე სწავლობს. ამ ცოტა ბავშვი ვარ და მაინც უცნაური გრძნობა არის. მოწყალობა? კი, საკმაოდ. არის მე-6-ე, მე-10-ე, მე-11-ე და მე-12-ე კლასელი. მე კლასელი არასდროს არ მყოლია და ამას აქვს თავისი დადებითი მხარეებიც და უარყოფითი მხარეებიც. უარყოფითი მხარეებში ალბათ არის უფრო ის, რომ გამიჭირდება უნივერსიტეტში აუდიტორიასთან ურთიერთობა ხოლმე დადებითი. ალბათ უფრო დიდ ყურადღებას ვაქცევ სწავლას, ვიდრე ბევრ ბავშვებთან ერთად. მარტოობას შეეჩვივნენ, ამიტომ ვერც წარმოუდგენიათ, როგორ უნდა გაუყონ სხვას ის დრო, რომელსაც მასწავლებლებთან ერთად ატარებენ. მე მალე ნამდვილად ვერ შევეჩვევი საზოგადოებაში და ხალხმრავლობაში გაკოცაზე კონცენტრირებას, მაგრამ ოდესღაც მეტი მაქვს შევეჩვევი. ადგილზე სულ რამდენიმე საგნის პედაგოგია. დანარჩენი გაკვეთილები კი დისტანციურად ტარდება. 4 მასწავლებელი ყავს ადგილზე და 4-ით ქალაქიდან გვერდვება და ხანდახან ქალაქის მასწავლებლებს ვერ ვერთებით ელექტროენერგიის და ინტერნეტის არქონის გამო.
სკოლაში ვსწავლობ ქართულს, რუსულს, ისტორიას, სამოქალაქო განათლებას. უყვართ მთა და შატილი, თუმცა იმ პრობლემებსაც ხვდებიან, რაც მაღალმთიან რეგიონში ცხოვრებას თან ახლავს. ჩვენ მდებარეობის გამო დიახ, ბევრ ამის ქვეშება ხელი. ძირითადად ეს ეხება წრეებს და სპორტულ აქტივებს. მინდა რომ ინგლისურის წრეზე ვიარო, იმიტომ რომ მიყვარს ინგლისური და უცხო ენები ზოგადად და მინდა უკეთ ავითვისო. და ასევე მინდა ვიარო ხატვის წრეზე, იმიტომ რომ მინდა რომ დიზაინერი გამოვიდე და ჩემი პროფესია უნდა იყოს ეს. თის ბავშვებისთვის ეს ერთადერთი საფიქრალი არ არის. სპორტულ დარბაზზე მეტად ბერდიაში თიკაურს გადაადგილების პრობლემები ადარდებს. 16 წლის მოზარდს სკოლაში მოსასვლელად ფეხით კილომეტრების გავაუწევს. გვიწევს ფეხით წამოსვლა, რომელიც არის 14-15 კილომეტრი. და რამდენი საათი გჭირდებათ? 3-4 საათი გჭირდება აქ მოსასვლელად ფეხით. რამდენიმე წლის წინ შატილის საჯარო სკოლა დაიწყო. შენობა ხანძრის შედეგად დაზიანდა. შესაძლებელია ფანჯრები და მოსაგვარებელია გათბობის საკითხი. ფანჯრები ხედავთ რა დღეში არის და ვფიქრობ ახლა ის თუ არ მიეხედება ახლა და შუა ზამთარში ან ძლიერი ქარისგან ან რამისგან ჩამოიშალოს ისინი ჩვენ ვეღარც შემოვიტანთ და შეგვიშლის ხელს ფიქრობ. ამ შენობა განიცადა დეფორმაცია მეტნაკლებად და არის ღრიჭვები გაჩენილი, რასაც უნდა დათბუნება მიხედვა, რომ ტემპერატურა დავიჭიროთ. არის ისევე შეფერხებები ელექტროენერგიის მხრიდან და ელექტროენერგიის არ ქონა ნიშნავს, რომ მასწავლებელს ვერ ჩართავთ? ვერ ჩართავთ, იმიტომ რომ 6 საგანია დისტანციურად ჩართული და შესაბამისად ვერ ჩართავთ. უჭირს საფხულთან განშორება. იცის რომ წინ რამდენიმე თვიანი ჩაკეტვა და პრობლემებთან მარტო დარჩენა ელოდებათ. ძალიან რთული ამას რო უყურება ის ხალხ მრავალიც ვიყავით, ბავშვებიც შესაბამისად ბევრი იყო და აი ხლა რო ვითვლი, აი რა ვიცი, არ მინდა რომ დავიჭირო რომ ესე აი მეორე წელს რომ ვამბობ რომ დაამთავრებს მე 12 კიდე იმის მერე ორი დაამთავრებს და რო ორი დარჩება, აი არ ვიცი, არა და მომსვლელი პირველ კლასელი ან მცირე პატარა ბავშვიანი ვინმე უჯახი ყოს არავინ არ არის. აშინებს ის დღე, როცა სკოლის კედლები დაცარიელდება. შატილის სკოლის დახურვა კი ასოცირდება იმ რამდენიმე ოჯახის წასვლასთან, რომელიც ამ ადგილის სიყვარულს შატილში ჩამოსულ სტუმრებს უზიარებს. ამ თას ამაგრებს და აძლიერებს. ერთი ბავშვიც რო დარჩეს ამ სკოლაში, ერთი ბავშვია ჯერჯერობით ამ წუთში ქეთი ბოლო კლასში, რომელიც არის 6 კლასელი. სანამ ქეთი არ დაამთავრებს, აქ სკოლა იქნება. ისევ ქეთო. არამხოლოდ მუცოს მცველი, არამედ შატილის სკოლის მცველიც. თაში ამ ულამაზესი ხედების გულში ცხოვრებას თან ახლავს სევდაც. ყოველდღიური სევდა. მარტოობა და ბუნდოვანი მომავალი. არავინ იცის, როგორი იქნება ეს ადგილი რამდენიმე წლის შემდეგ. იქნებიან ახალი მოსწავლეები, ვინც შატილის სკოლის კედლებს ბავშვურ სილაღეს შემატებს თუ მთა დარჩება მარტო, ახალი თაობის გარეშე. თუმცა ეს ჯერ არავინ იცის. ცხადია მხოლოდ ერთი რამ, სხვანაირია მთაში ცხოვრება. სასწავლო წლის დაწყებაც, საფხულთან განშორებაც და ზამთართან შეხვედრაც.